მოგესალმებით. მე დაჩინანობაშვილი ვარ. პირველი კლასის მათემატიკის მასწავლებელი. დღეს ჩვენთან ტელესკოლაში ჩვენი არაჩვეულებრივი პირველკლასელები არიან სტუმრად და მე მათ მივესალმები. ანასტასია, გამარჯობა. გამარჯობა. სალომე. გამარჯობა. გამარჯობა. გუგა, გაუმარჯოს. და სესილი, გამარჯობა. გამარჯობა. წინა გაკვეთილზე რა რიცხვის გამოწერა ვისწავლეთ ჩვენ? ორი გამოწერეთ. და სამი. ორი გამოწერეთ. ა სამი არ გამოგვიწერია, მაგრამ დავგეგმეთ, რომ 300-ს და 400-ს დღეს გამოვწერთ, ხო? იქ დაფაზე 2 და 1 როას არის სწორედ წერია. 1 და მეორე უნდა იყოს 2. აა, ეგ სპეციალურად აურიე. იცი რატო? ქვევითაც დააკვირდი რაოდენობებს, ისინიც აურიე ერთმანეთში, იმიტომ რომ მაინტერესებს თქვენ რამდენად სწორად შეაერთებთ. მოდი ერთი ჩემთანშენ, მოდი. მოდი და აი ეს ყურძენი შემიერთ ერთი, რომელ რიცხვთან უნდა იყოს, აბა ბავშვებიც ფიქრობენ. აბა მიდი შეაერთე. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მოდი სესილი. აა სესილი, შენ შეაერთე ვაშლები. აპარას რომელ რიცხვთან უნდა შევაერთოთ ვაშლები? რა მაგარი ბავშვები არიან. აა სალომე, მოდი. გიყვარს მარწყვი? კი. მიდი მაშინ მარწყვი შეაერთე. აა ბავნახოთ, რომელ რიცხვთან უნდა შევაერთოთ. აჰა. ძალიან მაგარი გოგო ხარ. კოჩა, გუგა, მოდი. მსხალი დარჩა. სწორად არის. გუგა მიხვდება. რამე ხوار შემეშალა მე. ხო სწორად დავწერე რიცხვები? მაგასთანა. შვენიერია, დიდი მადლობა. მაშინ ახლა ჩვენ სესილი, ავდგეთ და ჯერ მხოლოდ სამიანები გამოვწეროთ. დიახ, სალომი, გისმენთ? სწორი ვიყავი? კი, რა თქმა უნდა, აბარა. 1 2 3 4. ეს ხომ 4-იანია? კი ბატონო. ახლა ნახეთ რა მინდა გთხოვოთ ჩვენი ფურცლები. დიდი ფურცლები. ა სამიანი უნდა გამოვწეროთ, ოღონდ თხოვნა მექნება, მხოლოდ ზედა ორ უჯრაში გამოვწეროთ სამიანი და ქვედა ორ უჯრაში 4-იანი, ოღონდ ჯერ სამიანები. ერთი წუთი ჯერმე დავწერო დაფაზე თუ შეიძლება, რომ შეხედოთ თქვენ. სამიანის დაწერა იწყება, ბავშვებო, ზუსტად ისე როგორც 2-იანი. თავს ზუსტად ისეც უკეთებთ როგორც 2-იანს. და შემდეგ ცოტა დიდ მუცელს კიდევ ერთხელ დავწერ. და გვახსოვს, ხომ, სამიანმა თავი არ უნდა ამოყოს ზემოთ და არც ფეხები ჩამოყოს ქვემოთ. ასე არ წერთ. ქვევით ის 4-იანი. ქვევით ჯერ 4-იანი არ დაწეროთ, ჯერ მხოლოდ სამიანი ზედა ორ უჯრაში. ზედა ორ უჯრაში დავწერ. სამიანები, ყოჩახ, გადადით საშუალო ზომის 4 კუთხედებზე და ზედა ორ უჯრაში ისევ სამიანები დამიწერეთ. მეც ჩავიხედები. საშუალოზე გადადი ანასტასია და ზედა ორ უჯრაში დამიწერე სამიანები. საშუალო უჯრებში. კარგია და შემდეგ პატარები. კარგია. ეს არ გამომივიდა. შვენიერია სესილი. არა უშავს. გადმოდი საშუალოზე ახლა, აი მან მან ნახე. საშუალოზე. ზემოთ სამიანები. მე მორჩი. შემახედე პატარებიც. კარგია. პატარებიც. პატარებში ჩამიწერე სესილი სამიანები. აჰა, ძალიან კარგი. ზემოდან ვიწყებთ, ჯერ ქუდი და მერე მუცელი, მშვენიერია. 4-იანზე გადავიდეთ. მოდი სხვა ფერს ავიღებ. იყოს ლურჯი. და 4-იანს როგორ წერთ? ყურადღებით. დახრილი ხაზი და მერე მარჯვნივ ხელს ვიღებ და ჩამოუსავ. კიდევ ერთ ხელს გაჩვენებთ. ბავშვებო, ყურადღებით. დახრილი ხაზი. გამოვედით გვერდით, ხელს ვიღებ და ჩამოუსვავთ. რაღაც ეს 4-იანი კარგი არ გამომივიდა. კიდე ერთხელ უნდა დავწერო. დახრილი ხაზი. გამოვედი მარჯვნივ, ავიღე ხელი და ჩამოუსვით. დაიწყეთ, ქვედა ორი უჯრა შემივსეთ. დახრილი ხაზი. მას ვარას ვაკეთებდი აქედან და არ გამომივიდა. დიდით დაიწყე ხოლმე. დიდი უჯრით, დიდი უჯრით დაიწყე, უფრო ადვილი იქნება. ეს ხები რო გავაკეთო შეიძლება? შეიძლება, კი, როგორ არ შეიძლება. დახრილი ხაზი. კარგია, კარგია სალომე, დახრილი ხაზი მერე მარჯვნივ. ძალიან კარგია სესილი, გადადი საშუალოზე. გუგა ერთის შემახედე როგორ ზემოდან ვიწყებთ. გუგა ზემოდან ვიწყებთ. შემხედე. ქვემოდან არა.
ნახე ქვემოდან არ ვიწყებთ. შეხედე ზემოდან ვიწყებთ. დახრილი ხაზი მარჯვნივ ხელს ვიღებდა, შემდეგ ჩამოდივარ. ბაჩვენე? ეგენი არ გავაკეთე ანუ. აი ახლა გააკეთე მასი, აბა ნახე ზემოდან. ზემოდან. ზემოდან არ მიყურს. იმდის ცადე, აბა ცადე როგორ გამოგივა. ზემოდან. ეგრე რთულია. რთულია ასე. ხედავ, აი ზემოდან დაწყება ძალიან მოსახერხებელია. გინა ერთი ფურცელი კიდე მოგცე. აბა ნახე. პატარა. აი აქედან დაიწყე, მოდი. აქედან. აი აქედან. აი აქედან დაიწყე. კი ბატონო, მანდ. ოღონდ აი აქედან ვიწყებთ. მშვენიერი, ჩადი ქვემოთ, არა ნახე, საით ჩავდივართ გუგა, აი მოდი აქ დავწეროთ. ქვემოთ ჩავდივართ და მე აქეთ. აი აქედან აქ. აბა მიდი. ეს უკვე გავაკეთე, ეს ჩმოსაცა. ხო, კი ბატონო. აჰა, აბა აქ ნახოთ. ხო, აი ნახე რაღაც დროშა უფრო გამოვიდა. აბა მიდი აი აქედან ვიწყებ. გუგა, მოდი აი აქედან დავიწყოთ. წავედით ქვევით, გამოდი მარჯვნივ. სწორი ხაზით გამოდი და აი ახლა აი ასე ნახე, ჩემ ოთხიანს შეხედე. აი ახლა ესე რომ გადაკვეთო. შვენიერია. აი ასე, ოღონდ ეს ხაზი შეგიძლია ხოლმე რომ აი აქ გავუსვა. ხო? და ისეთი გამო. მაგრამ აი ამას მივუმატებ ესე და დროშას გავაკეთებ. ხო, ოღონდ ჩვენ ოთხიანი გვინდა, ხო? კარგი. მოდი ახლა რადგან ჩვენ უკვე სამიანი და ოთხიანი დავწერეთ, მოდი ახლა აი ამ ნახატ შევხედოთ. და მე მინდა რომ თქვენ დაგირიგოთ ბარათები, თქვენი ფურცლები წინ გამოწიეთ. წინ თუ ნიხა. ამ ბარათებს აწერია. ერთიანი, ორიანი, სამიანი, ოთხიანი, ხუთიანი. ხუთიანი და ექვსიანი ჯერ არ მაქვს. უფრო სწორად, თქვენ არ გაძლევთ ჯერ, მეტი მაქვს, მაგრამ ეს ბარათები თქვენ და რაში დაგჭირდება ამასაც კითხვით. შეგიძლიათ გაშალოთ თქვენს მაგიდაზე. დავაკვირდეთ ჩვენს. დავაკვირდეთ ჩვენს სურათს. ჩვენს სურათს დავაკვირდეთ და მითხარით. უფრო სწორედ კი არ მითხრათ, ბარათი აწიეთ. რამდენ ველოსიპედს ხედავთ? ბარათი აწიეთ. შვენიერია. სწორად აკეთებენ რა ოჩაღები არ. რამდენ ხეს ხედავთ? ხე, ერთი იმალება, ერთი იმალება. სესილი. აჰა, მოდი დავითვალოთ. ერთი ხე. მეორე და აი ეს გვემალება მესამე. კარგი, შემდეგი შეკითხვა. რამდენი ბიჭია ამ? რა? ბიჭი რამდენია ამ სურათზე? აბა დავთვალოთ. აჰა. მოდი დავითვლი. ეს ბიჭია თუ გოგო? ბიჭი. ეს ბიჭი. ეს გოგო. ეს ბიჭი. გოგო. გოგო. რამდენი ბიჭი ყოფილა? 1 2 სამი. კი ბატონო, სამი ბიჭი. ახლა აწიეთ ის ბარათი, რომელზეც გამოსახულია ყვავილების რაოდენობა. რამდენი ყვავილია? აწიეთ. აბა ნახოთ. ხუთი ყვავილია. რამდენი? ხუთი. ხუთი არა ეს. ეს ხო არ არის. აი. რო არ დაგირიგეთ. უნდა მომეცა მე მგონი. კარგი. ამიწე და მე მეც უნდა მომეხმაროთ. აჰა. ცხრიანი? თუ ექვსი? ა. რამდენი ყვავილი აბა ერთ მაჩვენეთ? 9. რამდენი ყვავილი ამაჩვენეთ? სალომე რამდენია? სესილი. ძალიან მაგარია, ყოჩახ. ახლა თქვენც ბავშვებო და თქვენც კარგად გადათვალეთ. სულ რამდენი ბავშვია? ნახაზე დავწიოთ ბარათი. თქვენ შეგიძლიათ თითებით გვაჩვენოთ. 3 4 5 6. 6 საიდან გადათვალეთ, კაცო? 9. გუგას ველოდები? 9. 4. 6. კი ბატონო, დავთვალოთ. 5 უნდა ამეწია, მოდი. 5. დავითვალოთ. 1 2 3 4
5 6 6 ბავშვია 3 ბიჭი 3 გოგონა კარგი მოდი ახლა ეს სურათი სკოლა გამოვტოვოთ სკოლა ისე მე უნდა დამეხმაროთ საიცავიდე ვა მარტო თქვენ როგორ მე არ მინდა თქვენ როგორ გაქვთ ხუთიანები და ექვსიანები მე ხო უნდა ვიცოდე რომელია არ ვიცი ანასტასია ეს რა არის საით მარცხნივ თუ მარჯვნივ მითხარი მარჯვნივ მარჯვნივ მარცხნივ მარცხნივ მადლობა ექვსიანი მინდა ახლა მარცხნივ ზევი ზევი რას ხახობთ არა არა დაბლად დაბლა დაბლა Zevi. Raz damatarım Zevi tkvi. Zevi ta. Ma. Raz Zevi. Saitsa Zevi. Eha. Zevi. Mar Zevi. Aha, miwedi 6-antan. Kargi batono. Cholevri batxo chen. Xedavt kho? 1-ani, 2-ani, 5-ani, 3-ani. Zustat aset. Ginjiani, 7-ani. Areul, ritskhas me bavshebs daurigeb da davalebas miutsem. ესე იგი ანასტასია შენ ამ ფურცელზე უნდა დათვალო რამდენი ორიანია სალომე შენ უნდა დათვალო ამ ფურცელზე რამდენი ოთხიანია შენ უნდა დათვალო გუგა რამდენი ხუთიანი აქ სესილი რამდენი ექვსიანია უნდა დამითვალო და ბარათი დგაჩვენო ესე იგი ბარათით არა უბრალოდ დაითვალეთ მე ბავშვებს ვეთყვი თქვენ რას აკეთებთ ანასტასია ითვლის აი ამ ნახატზე რამდენი ორიანია 4 ახლავე გუგა სალომე ითვლის 4-იანებს ხომ მართალი ვარ სალომე გუგა ითვლის 5-იანებს და 4-იანებს და სესილი ითვლის აი ამ ნახატზე 6-იანებს ანასტასია რა გამოგივიდა რამდენი გამოგივიდა 4 გადავამოწმოთ მოვალ თქვენამდეც ჩვენთან 3 ჩვენთან 2 აუცილებლად მოვალ თქვენამდეც ანასტასიასი გადავამოწმოთ ორიანები 1 2 3 4 შვენიერია მეტი ორიანი იქ აღარ არის ორია აუცილებლად მოვალ სესილი შენამდე სალომეს უნდა დაეთვალა 4-იანები და რამდენიო სალომე რამდენიაო 3 ნახოთ 1 2 მესამე სად არის აი აქ არის 3 მართალია გუგა 5-იანი რამდენიაო რა თქვი? 4. 4 ცალი. 1 შედავ აქ არის, მეორე აქ, მესამე აქ, მეოთხე აქ და აი მეხუთე. თუ არა, ეს 2-იანია, მართალია. ყოჩახ. და სესილი, რას ამბობდი შენ 6-იანი რამდენიაო? 2. 2. აბა ერთი ვნახოთ, გამოვაჩინოთ აქეთ ერთი კარგად. 1 6-იანი და მეორე 6-იანი და მართალი ყოჩახ ძალიან მაგრები ხართ. კარგი. მაშინ ჩვენ შემდეგ გაკვეთილზე 5-იანების და 6-იანების გამოწერაც ვისწავლოს, ვისწავლოთ და ეს ვინქნა. ეგ მე დავაწერე. და შემდეგ ჩვენ გადავიდეთ 7-იანზე და 8-იანზე. შევთანხმდით? 7-იანი და შევთანხმდით ბავშვებო? ეს ესე ამოვატანე. გუგა შევთანხმდით, თუ არ შევთანხმდით? კი, შევთანხმდით. რაზე შევთანხმდით? ჰა? რაზე შევთანხმდით, ერთი მითხარი. ვერც. რაზე შევთანხმდით და შემდეგ გაკვეთილზე 7-იანი და 8-იანი უნდა გავიცნოთ და იმათზე ვისაუბროთ. კარგი, მოდი ახლა დავემშვიდობოთ, ხო ბავშვებს? გემშვიდობებით ბავშვებო, შემდეგ შეხვედრამდე.